ალექსად წაგიკითხოთ Walt Disney-ის მეფე ლომი. კლდოვან სავანაში პრინცი სიმბა იბადება და ამ ამბის მისალოცად ტყის ბომონდი ემზადება. პრინც რომ მაიმუნი ნათლავს არ გეგონოთ ბრიყვი შტერი, აქაური შამანია ჩვენებურად ხევის ბერი. დაუჩოქეს ჯერ ზებრებმა და მერე სხვებმაც მიბაძეს, თაყვანისცეს ზუსტად ისე, როგორც მაშინ შევარდნაძეს. თითქოს ხომ ყველა მოგროვდა, მაგრამ ყველა აქ არ არის. არ მობრძანდა მოსალოცად უფლის წულის ბიძას სკარი. სკარს მემკვიდრის დაბადება ენიშნება ძალიან ავად და ერთ დღეს სავანის პრინცი ბიძას მიყავს მოსაკლავად. ის კი კუნტრუშით მიყვება. ნახე რა მაღლა ხტებიო. მალე გვირგვინს დავიდგამდა შენი მეფე გავხდებიო. იქ სადაც სიმბა დატოვა გვირგვინზე კბილის მლესავი. იქვე 10,000-მდე ანტილოპა დგას. მორბიან ანტილოპები სიმბა ვერ მოსულა გონზე, ჯოგში მოხვდა როგორც ჩისკო ქუთაისის სტადიონზე. სკარი კი ვითომ განიცდის, დასცა განგაში ზარია, მუფასას შეატყობინა როგორი ნაბო. მუფასა ჯოგში შევარდა, შვილი როგორ ყვარებია, ისე მიდის სკარის გეგმა როგორც დაგიბარებია. სიმბა უნებლად გამოყავს, თავზე აქვს მხოლოდ კოპები, თვითონ კი ქვეშ გაიფენენ დუდუკა ანტილოპები. მერე სკარმა საბოლოოდ გულში ჩასცა მას ლახვარი, თათი რომ არ გაუწოდა რა ყოფილა ეს ახვარი. თელ ტყეს თავზარი დაეცა, სკარი კი თავს იკატუნებს, რა კაცი წაგვექცა. მამამისის მკვლელობაში თვითონ სიმბას დასდო ბრალი, აქედან გაიქეციო, ესეც განბისიცაც კარი. სკარმა არც ვინმეს აზრი იკითხა და არც რეფერენდუმს არ აცადა, თავისი თავი ასე პირდაპირ სავანის მეფედ გამოაცხადა. ის სამეფოში არავის უყვარს და მეთანხმებით ცოტა ძნელია, ამალაში ყავს 3 აფთარი, ოღონდ ამ 3-ში ყველა გრძელია. ავანაელის ხელმწიფეს უკვე გაპარტახებული და გამოჩნდა სიმბას გუნდი, განალ მანგუსტ ტახებული. რასაც დათეს მოიმკიო, აქეს ანდაზა ახდება, ბოროტის კარი მშიერი აფთრების ლუკმა გახდება. დავამთავრებ თორემ ვატყობ რომ დიდებსაც ეძინებათ, ბოლო კადრში გამოჩნდა რომ ამათ შვილი ეძინებათ.